ხალ სომხეთში საპარლამენტო არჩევნები გაიმართება დღეს თითქოს ქვეყანაში ერთწოდებული სიჩუმის დღეა. სომხეთის წესრომ უკვე დაარეგისტრირდა არჩევნებში მონაწილე 8 პარტია და 1 პარტიული ბლოკი. როგორც მოსალოდნელია, ხვალ არჩევნებზე ბრძოლა მმართველ სომხეთის რესპუბლიკურ პარტიასა და მის ახლანდელ კოალიციურ პარტნიორს აყვავებულ სომხეთ შორის გაიმართება. დავით ახლედიანის სიუჟეტი ერევნიდან. ერევნელების აზრით, ხვალისათვის დანიშნული საპარლამენტო არჩევნები უფრო მშვიდ გარემოში წარიმართება. Нормально все. Нормально, да, ყველაფერი არჩევნებზე, ვისაც ვინ სურს, იმას აძლევს ხმას. Молодინი ყოველთვის ოპტიმიストურია, თუმცა როგორ დასრულდება ყველაფერი ჯერ უცნობია. Товария სამართლიანად წარიმართოს. ხომ ხედავთ რუსეთში რა ხდებოდა? არჩევნებში მონაწილე ექსპრეზიდენტ ლევონ ტერპეტროსიანი, სომხეთის ნაციონალური კონგრესის ცენტრალური შტაბის კოორდინატორი ლევონ ზურაბიანი ამბობს, რომ თუკი ხელისუფლება არჩევნებს გააყალბებს, ვითარება კვლავ დაიძაბება. Ბრძოლა რეჟიმთან უკვე 4 წელია მიმდინარეობს. ჩვენს ბლოკში ახლა უკვე 18 პარტიაა გაერთიანებული. ამ არჩევნებზეც მოველით, რომ ფალსიფიკაცია იქნება, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მაინც გავიმარჯვებთ. რაც შეეხება მართველ პარტიას, აქ იმედი აქვს, რომ საპარლამენტო არჩევნებში კვლავ რესპუბლიკური პარტია გაიმარჯვებს. ჩვენ ორი ძირითადი ამოცანა გვაქვს. პირველი, მოვიპოვოთ უმრავლესობა პარლამენტში, მეორე კი არჩევნები ისე ჩავატაროთ, რომ მოსახლეობა დარწმუნდეს არჩევნების სამართლიანობაში. ეს საღამოს მართველი პარტიის შტაბში სომხეთის პრეზიდენტის სერჟ სარგსიანი მივიდა. მე რომ არჩევნების შესახებ დღეს გითხრათ, ამით კანონს დავარღვევ. ისე კი ყველაფერი კარგად იქნება. მოკითხვა საქართველოს. 2008 წლის მარტში სომხეთში საპარლამენტო არჩევნებზე გამოწვეულ არეულობას 10 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ხვალინდელ არჩევნებზე პარტიათა შორის ბრძოლა შესაძლოა კვლავ მწვავე კონკურენციის პირობებში წარიმართოს. თუმცა როგორც საერთაშორისო თანამეგობრობა და ერევნის მცხოვრებნი ფიქრობენ, ამჯერად არჩევნები მშვიდობიან ვითარებაში ჩაივლის.